შრომელთა დღეს საქართველოში, დღეს თბილისში რამდენიმე საპროტესტო აქცია გაიმართა. ორგანიზატორი პროფკავშირები იყვნენ, თუმცა აქციებში პოლიტიკური პარტიებიც იყვნენ ჩართულნი. 1 მაისს ისინი შრომის კოდექსში არსებულ კაბალურ მუხლებს აპროტესტებენ. Შექმნენ შრომის უსაფრთხო პირობები, შრომა, სამართლიანობა, სოლიდარობა, დაგვა საქმეთ. ასეთი ლოზუნგები ისმოდა დღეს ვარდების მოედანზე. შეკრებილმა საზოგადოებამ შრომის კოდექსის ძირფესვიანად შეცვლა მოითხოვა და დასაქმების საკითხში საქართველოში არსებულ მდგომარეობას ტრეფიკინგი უწოდა. უამრავი ესეთი ინიციატივა და განცხადება შეგვიტანია და გვიმუშავია ვთქვათ შრომის კოდექსის დახვეწაზე, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ ყოფილა არასდროს ყურადღებული. არცერთი სახელმწიფო ორგანიზაციის მიერ. უნდა დავიწყოთ ახალი ცხოვრება, დავიწყოთ ახალი პოლიტიკა და გავიგოთ, რომ ჩვენ ყველანი თანასწორად და სოლიდარულად შევძლებთ ქვეყნის ამ მდგომარეობიდან გამოყვანას. მოგვიანებით ვარდების მოედანზე პროფკავშირების წარმომადგენლები გამოჩნდნენ. მოსვლისთანავე ტრანსპორტის პროფკავშირის და უმუშევართა კავშირის თავმჯდომარეს შორის უთანხმოება მოხდა. შრომის პროდუქტი შენ და ალიას ნომერი წაიგეთ და კარგად შრომის პროდუქტი დაუჭირო ხარი. და ატომე კაცო და ხარ მოდივა. შრომის კოდექსი რომელიც ჩვენ გვაქვს ეს არის კაბალური უარგისი. ვარგის იმ კუთხით რომ ელემენტარულად დაუცველია დასაქმებული ადამიანი. დღევანდელი ჩემოსვლა გამპირულებელია იმით რომ ეს ქვეყანა ამ ქვეყანაში ხელისუფლება შეიცვალოს, ოღონდ შეიცვალოს იმ კუთხით რომ ამ ადამიანების პრობლემა გადაწყდეს, რომელიც დღეს არის შეკრებილი და რომელიც დღეს საქართველოსში ცხოვრობს. საღამოს აქციამ პარლამენტის შენობასთან გადაინაცვლა, სადაც მონაწილეებმა ქვეყანაში არსებულ სოციალურ მდგომარეობაზე იმსჩელეს და ხელისუფლების არსებული ვითარების გამოსწორებისკენ მოუწოდეს. არა ბატონო, დღეს ჩვენი ბრძოლა გადამწყვეტ ეტაპზე შედის. საპროტესტო აქცია ალექსანდროვის ბაღში დასრულდა, სადაც როკ კონცერტი იყო დაგეგმილი.